მოგესალმებით ყველას, მე ვარ საბა ხიზანიშვილი და ვაგრძელებთ ჩვენს ვიდეო კურს. ეს არის ჩვენი მესამე ვიდეო გაკვეთილი და თემა იქნება ტექსტი და მასზე მოქმედებები. ჩვენ ამ ვიდეო გაკვეთილში განვიხილავთ ორი სახის ტექსტს. პირველი, ეს არის ჩვეულებრივი ტექსტი, რომელსაც სამხატვრო ტექსტსაც ეძახიან, და მეორე არის ტექსტური ჩარჩო. შეიძლება ეს ცოტა უცხო სიტყვა იყოს, მაგრამ განახებთ რა არის ტექსტური ჩარჩო. უბრალოდ მოვნიშნავთ ჩვენს ტექსტის ინსტრუმენტს და მოხაზავთ აი ესეთ ჩარჩოს. აი ამ ჩარჩოში ჩვენ შეგვიძლია განვალოგოთ დიდი რაოდენობა ტექსტებისა და გავაკეთოთ რედაქტირება. ეს უფრო მარტივი არის ყველა შემთხვევაში, როცა მოცულობა გვაქვს ტექსტების ძალიან ბევრი. მინდა გითხრათ, რომ ამ ვიდეო გაკვეთილს მე გავყოფ ორ ნაწილად. პირველ ნაწილში ჩვენ განვიხილავთ ჩვეულებრივ ტექსტს, ხოლო მეორე ნაწილში განვიხილავთ ტექსტურ ჩარჩოს. კარგით, მოდი დავიწყოთ განხილვა. ჩვეულებრივად დავაკლიკოთ ტექსტის ინსტრუმენტს, შემდეგ დავაკლიკოთ ეკრანს და დავიწყოთ ტექსტის წერა. დავწეროთ ვიდეო გაკვეთილი. ეს ქართულად, ახლა დავწეროთ ინგლისურად. ეს უბრალოდ მინდა განსხვავება განახოთ, როცა მე ქართული შრიფტი მაქვს არჩეული, არ მაძლევს საშუალებას, რომ გამოვიყენო აი აქ ორი ინსტრუმენტი. როცა ინგლისური შრიფტით წერს, მაძლევს საშუალებას, რომ ესენი გამოვიყენო. ეს არის განსხვავება, მეტი არაფერი. კარგით, მოდით ამას წავშლი. და ახლა გეტყვით, რა მოქმედებები შეიძლება გავაკეთოთ ტექსტზე. პირველი, ტექსტის არჩევისას მაღლა გამოდის აი ესეთი განყოფილება. აქედან შემიძლია მე შევცვალო ფონტი, დავაყენო ჩემთვის სასურველი ფონტი. აიქედან შემიძლია მე შევცვალო ზომა, დავაყენო რა ზომის ტექსტიც მინდა. ასევე თუ ზუსტი ზომა მჭირდება, შემიძლია ჩემთვის სასურველი ზომა მივუტითო, მაგალითად 54. დავაჭირო enter-ს. აი ესე. თუ მინდა მაგალითად 1-1-ით გავზარდო ტექსტი, უფრო მალე ეს შეიძლება გავაკეთოთ კლავიატურიდან. კომბინაციით Ctrl + 8. აი ესე. ასევე შემიძლია დავაპატარაო Ctrl + 2. აი ესე. აი ეს არის ტექსტის გასუქება, ეს არის დახრა, ეს არის ხაზის გასმა. მოდით ახლა დავამატოთ კიდევ ერთი სტრიქონი. აი ესე. ხოლო აი ეს განყოფილება მაძლევს იმის საშუალებას, რომ მე ტექსტი განვალოგო მარცხენა მხარეს, განვალოგო ცენტრში, განვალოგო მარჯვენა მხარეს, ეს განვალოგო მთლიან არეში, რაც მაქვს მოცემული, მხოლოდ ქვედა სტრიქონი იქნება განლაგებული მარცხენა მხარეს და ეს მთლიანად შეავსებს ჩვენს სამუშაო არეს. მოდი დავაყენოთ აი ეს. ესენი სიმართლე გითხრათ, ფაქტიურად Word-შიც არის. Word-დან არის აღებული ამ პირიქით. უფრო Word-დან. კარგით, ახლა ავირჩიო ჩვენ ფორმის მისაცემი ინსტრუმენტი shape tool-ი და ვნახოთ რა შეგვიძლია გავაკეთოთ აი ამ ტექსტის მიმართ. Shape tool-ის არჩევის შემდეგ გამოდის აი ესეთი რაღაც მარკერები დავარქვათ ალბათ, ან ის არისა უფრო თითქოს. გამოდის 1 აი აქ, 1 აქ და გამოდის აი ესეთი პატარა მარკერები. აი ამ ისრის მარჯვნულ გაწევით, ანუ ხედავთ, რომ ინტერვალი იზრდება ასოებს შორის. ხოლო აი ამის ჩამოწევით დაბლა იზრდება სტრიქონებს შორის ინტერვალი. დავაპატარაო ისე. ხოლო აი ამ მარკერების საშუალებით მე შემიძლია გადავაადგილო სათითაო ასო. მაგალითად, ავირჩიოთ აი ეს და შემიძლია ესე გადავაადგილო. შემიძლია რამდენიმე ერთად. მოვნიშნო და ესე გადავაადგილო. არგით. თუ მინდა უფრო მეტი შესაძლებლობები, ამისათვის შევდივართ ტექსტში და ვრთავთ ტექსტის თვისებებს. აი ესე. მარჯვენა მხარეს გამოდის განყოფილება, ასეთი ფანჯარა, საიდანაც მე შემიძლია კიდე რედაქტირება გავაკეთო ტექსტის მიმართ. აქედან შემიძლია ისევ შევცვალო ფონტი, დავაყენო ჩემთვის სასურველი ფონტი და მინდა ერთი რაღაც გითხრათ, ვისაც არ აქვს ფონტები, მე აუცილებლად ავტვირთავ დრაივზე, დაახლოებით 750 ქართული ფონტი მაქვს. დაუდებ და გადმოწერთ უპრობლემოდ. აქედან შემიძლია მე გავასუქო, დავხარო, ისე ნორმალურ რეჟიმში დავაყენო. აქედან შემიძლია მე ტექსტი 1-1-ით გავზარდო. მაძლევს მაგის საშუალებას. აი ესე.
აი ამ განყოფილებებში არის უბრალოდ ტექსტურის დასადები განყოფილება და არის კიდე გრადიენტის დასადები, ან ფერის დასადები საშუალებები. მაგალითად, დავადოთ ახლა გრადიენტი. აი აქ შესვლით მე შემიძლია დავადო მზა გრადიენტი, მაგალითად აი ეს. ხოლო თუ მინდა უფრო მეტი საშუალება გამეხსნას, ვაწვევით აი ამ სამ წერტილს და შევდივართ edit fill-ში. ესეთი განყოფილება არის. საიდანაც მე შემიძლია აი ესე შეუცვალო ფერები ჩემთვის სასურველი, ან გადავაადგილო, ან აქედან შეუცვალო gradient's ფორმა. აი ესე. და ვაჭიროთ OK-ს. აი ეს ინსტრუმენტი, ასე რომ ვთქვათ, მემაძლევს იმის საშუალებას, რომ ტექსტს უკან დაუდო შავი ფონი, ანუ შავი მარტკუთხედი. აი მაგალითად ავიღოთ აი ესე და ვირჩიოთ აი ეს. დააკვირდით. მაძლევს აი ესეთ საშუალებას. რა თქმა უნდა, ამ ეპზე შემიძლია მე რედაქტირება, ფერი შეუცვალო და ასე შემდეგ. მაგალითად შეუცვალოთ ფერი, დავაყენოთ ცოტა ისე შავი ჯობია. აი ესე. მოდით ეს არ გვჭირდება, გამოვურთოთ. აი ამასაც გამოვურთოთ. დავაყენოთ შოპერზე ისე. აი ესე. ხოლო აი ეს განყოფილება მაძლევს იმის საშუალებას, რომ მე ხაზი შემოვარტყა ჩვენ ტექსტს გარშემო. მაგალითად ავირჩიოთ აი ესე. აი ქნა ფერი ავირჩიოთ, და წითელი. ამასაც აქვს უფრო სწორედ ამის რედაქტირება შეგვიძლია ჩვენ ამ ხაზის. შევდივართ აი აქ. გამოდის აი ესეთი პანჯერა. ავირჩიოთ, დავაჭიროთ ამას. ხო, ეს მავიწყდება. თუ ტექსტს არ ავირჩიო, უბრალოდ არ მომცემ საშუალებას, რომ რაიმე რედაქტირება გავაკეთო. შემიძლია აქედან თავი რედაქტირო და შევცვალო სხვადასხვა ფუნქციები. სხვადასხვა ფუნქციები გამოვიყენო. ნუ მაგალითად აი ეს შემიძლია ერთადერთი რაც უფრო მარტივად განახებთ, აი ეს გვერდები მოვამკოლოთ. მაგალითად, აი ესე, ან ესეთი სწორი გავხატოთ. მაგალითად დავაჭიროთ აი ამას, დავაჭიროთ OK-ს. მოვიკვალდება აი ესეთი. გახდება ჩვენი წვერო. თქვენ შეგიძლიათ შეხვდეთ და ექსპერიმენტო ჩაულებრივად და უფრო მარტივად გაიგებთ რა რა საკეთებს. სიმართლე გითხრათ, მე მეტი აქ არაფერი არ დამჭირ, ანუ მეტი არაფერი არ გამომიყენები აქედან და იმიტომ ანუ არ ვაკეთებ მთლიან განხილვას. კარგით, მოდით ახლა ეს წავშალოთ და დავწეროთ ისევ. დავაყენებს ინგლისურზე, პრინციპში რატო წავშალე? ეს გადავიყვანოთ მაგალითად ქართულ ფონტზე, აი ესე, რა ცოტა სხვა დავწეროთ. მაგალითად იყოს აი ეს. ეხლა მე თქვენ განახებთ თუ როგორ შეიძლება რაიმე ხაზს გავაყოლოთ ტექსტი. და მაგალითად რაიმე ობიექტს. პირველ რიგში ავირჩიოთ აი ეს წრე. აი ესე. და ავირჩიოთ რაიმე ხაზი. მაგალითად აი ესე. ჩვენ შეგვიძლია მოვიქცეთ ორნაირად. პირველი, უბრალოდ ავიღოთ ტექსტი, მივიტანოთ აი ამ ხაზთან, გამოჩდება აი ესეთი ხაზი, რაღაცნაირი ნიშანი. და დავაჭიროთ უბრალოდ. და შეგვიძლია აუკრიბოთ ტექსტი. აი ეს. შევცვალოთ ფონტი. აი ეს. ამ ტექსტის რედაქტირება შეგვიძლია მაგალითად არჩევისას. აი იქიდან შეგვიძლია დავარედაქტიროთ, მაგალითად ზოგი გავწელოთ. აი ესეთი ფორმა მივცეთ, სხვადასხვა ფორმები შეგვიძლია მივანიჭოთ. აი იქიდან მე შემიძლია გავადიდო, ანუ ამ შემთხვევაში თუ დააკვირდებით, ისდება რადიუსი წრის. აი ესე, ისე დავაპატარაოთ, დავაყენოთ 0-ზე და აქედან შემიძლია მე ტექსტი ვაბრუნო აი ამ წრის ცენტრის გარშემო.
აი ეს აქედან შემიძლია ესეთი სარკულად ასე ვთქვათ ვატრიალო. მას უნდა აკვირდებით, უბრალოდ აი ესე შიგნით შედის. აი ეს. კარგით, მეორე საშუალება არის შემდეგი. თუ გაქვს აი ესე დაწერილი ტექსტი, ჩვენ ავირჩევთ ტექსტს, დავაჭიროთ შრიფტს, შემდეგ დავაჭიროთ აი ამ ხაზს, შევდივართ ტექსტში და ვაწვევით აი ამას. აი ეს. და ტექსტი გაყვება ჩვეულებრივად. ასევე შემიძლია აი ამ წითელი ნიშნით აი ესე ვატარო ტექსტი. აი ესე. კარგით, მეგობრებო, მოდით საქ დავამთავროთ. ეს ვიდეო გაკვეთილი, ხოლო შემდეგ ვიდეო გაკვეთილში უკვე განვიხილავთ ტექსტურ ჩარჩოს. დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. დროებით.